3 წლის ბიჭუნა ნურანი უბედურმა შემთხვევამ იმსხვერპლა. ნანამ ამ ტრაგედიის შემდეგ დაღუპულ შვილს პირობა მისცა, ის იზრუნებდა და დაეხმარებოდა ყველა დაუცველ ბავშვსა და დაუცველ ცხოველს. პირობას დღემდე ასრულებს, თუმცა ვერაგის სიმსივნე მას ამის გაკეთებას აღარ აცლის. დაუცველები არიან და მე რო რამე მომივიდეს, ეს 23 ძაღლი არ ვიცი სად წავა და სად მოუწევთ ცხოვრება. მუცლის საშინი არის შებერილობა, ტკივილები, შარდის პრობლემები და მივაკითხე ექიმს. როდესაც გადავმიღე სიხისკოპი, აღმომაჩნდა მუცელში წყალი და აი აქედან დაიწყო ყველაფერი. ჩავედი თბილისში და დამიდგინდა საკვერცხის ცისტა, ანუ მესამე სტადია, ავთვისებიანი სიმსივნე. ამის მერე გადავწყვიტე, რომ თქვენ ფონდისთვის მომემართა დახმარება საჭიროების შემთხვევაში წამლებისთვის და სხვადასხვა საჭიროებებისთვის. მოდი დედა. ამას უყვარს დედა, აი ამას, ყველაზე მეტად ამას უყვარს დედა. გზად ხშირად ხვდებოდა ნავარიები ძაღლები. ვერ ვტოვებდი უყურადღებოდ. მიმყავდა რუსთავში, თბილისში, კლინიკებში. მერე ვეღარ ვტოვებდი ქუჩაში და მომყავდა სახლში. ასე ამიგროვდა 40 ძაღლი. აქედან 20 ძაღლი მყავს ინვალიდი, ორი ორ თათა, სამ თათა. მოდი დედა. მინდა რომ გამოვჭამრთელდე. კიდე რამოდენიმე ხანს ვიცოცხლო. რა ვიცი, თუ დამეხმარებით, ძალიან მადლობელი ვიქნები. უფალი იყოს თქვენი მფარველი და ყველგან გფარავდეთ, სადაც გაგიჭირდებათ. უფლის დალოცულები იყავით. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.